თბილისის ასტრაპარკის მოედანზე კარტინგების მორიგი ჩემპიონატი გაიმართა. ყოველთვიური შეჯიბრების ნოემბრის გამარჯვებულები ნიკოლოზ ჩაჩხიანი, ლევან ხიდაშელი და კოტე სულამანიძე გახდნენ, რომლებიც წლის ბოლოს სხვა თვეების გამარჯვებულებთან ერთად ფინალურ ეტაპში მიიღებენ მონაწილეობას. ნოემბრის ჩემპიონატს 22 მონაწილე ჰყავდა. ადგილი, სადაც ადრენალინის გამოყოფა ყველაზე დიდი დოზით ხდება. განმუხტვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. დღეს კარტინგს საკმაოდ ბევრი მოყვარული ჰყავს. თვის განმავლობაში საუკეთესო 22 მოთამაშე, რბოლელი უბრალოდ, რომლებიც აჩვენებს საუკეთესო დროს, ხდება ჩემპიონატში. ეს ყოველთვიურად მიმდინარეობს, უკვე მეოთხე ეტაპი არის და წლის ბოლოს გათამაშდება გრან-პრი და ეხლა უკვე მიმდინარეობს შიდა ჩემპიონატი. მაგრამ შიდა ჩემპიონატშიც, რა თქმა უნდა, არის ჩემპიონები და ყველა ჯილდოვდება საპრიზო ადგილებში გასული მონაწილეები, ჯილდოვდებიან პრიზებით. ძალიან ბედნიერად აღვნიშნე თავს და მოხარული ვარ ჩემი გამარჯვებით. ეს არის მესამე ჯანსაღი ცხოვრების წესი და ყველა ადამიანმა უნდა მიმართოს სპორტულ ცხოვრებას. სპორტული ცხოვრების მიმდევარი უნდა იყოს ყველა ადამიანი და ურჩევ შემოგვიერთნე და აქ ერთად ვიასპარეზოთ. ყველას ურჩევ რომ მოვიდეს სადოს, იაროს და მიიღოს მონაწილეობა შეჯიბრზე. ძალიან მაგარი ადრენალინია მოყვარულთათვის, ვისაც უყვარს ავტოსპორტი საერთოდ შესანიშნავი შანსია გამოხვიდე და შენი შესაძლებლობები აქ აჩვენე რა.